სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია გამყოფი ხაზის სოფლების მოსახლეობას შეხვდა დეტალები რამდენიმე წამში ნარატივით. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი საკუთარ შვებულებას შეამცირებს, რათა საფრანგეთის პრეზიდენტ შეხვდეს და მას ბრექსიტთან დაკავშირებით პოზიციის შემსუბუქებაზე ესაუბრო შედეგების წინასწარი ანალიზით დღევანდელ გადაცემაში. კომპანია Facebook-მა Instagram-სა და Facebook-ში 32 ანგარიში აღმოაჩინა, რომლებიც ამერიკის ლევანდელ არჩევნებში ჩარევის კამპანიაში მონაწილეობენ დეტალები ხუთშაბათის ამბისთხრობით. NDI-ის კვლევის მიხედვით, სექსუალური უმცირესობების უფლებები მოსახლეობის მხოლოდ 23%-ისთვის არის მნიშვნელოვანი, ხოლო 44%-ისთვის უმნიშვნელოა. ამავე დროს 26% ამ საკითხის მიმართ ნეიტრალურადაა განწყობილი. რაც შეეხება რელიგიური უმცირესობების თემას, კვლევის თანახმად გამოკითხულთა 60% მიიჩნევს, რომ რელიგიური უმცირესობების უფლებები მნიშვნელოვანია, 27% ნეიტრალურად არის განწყობილი, ხოლო 11% მიიჩნევს, რომ ეს საკითხი უმნიშვნელოა. კვლევაში მონაწილე გამოკითხული მოსახლეობის 60%-ისთვის ეთნიკური უმცირესობების უფლებები მნიშვნელოვანია, თუმცა 11% მიიჩნევს, რომ ეს უმნიშვნელოა. ამავე კვლევის მიხედვით, მოსახლეობის 93%-ისთვის შემოპირთა უფლებები მნიშვნელოვანია. კვლევის საველე სამუშაოები ჩატარდა 23 ივნისიდან 8 ივლისის პერიოდში საქართველოს მასშტაბით ოკუპირებული ტერიტორიების გამოკლებით 2409 პირისპირ ინტერვიუს წარმომადგენლობითი შერჩევის საფუძველზე. ცდომილება 1,9%-ია. ნახოთ გადაცემის ანონსი და სტუმრების ჩამონათვალი დღეს დილომშვიდობის. ხუთშაბათის ნარატივით და მამოტივირებელი დიალოგით სტუმრების ბლოგში. მანანა კვეზერელი, Cellmax Life-ის სამედიცინო დირექტორი და ანა რობაქიძე, პროგრამული ინჟინერი და ანტრეპრენერი. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლახიძესთან ერთად. როგორც აღნიშნეთ, გადაცემის საწყისში სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია გამყოფი ხაზის სოფლების მოსახლეობას შეხვდა. ნინო ლომჯარია ბერშვითისა და კიბრალის მოსახლეობას გაესაუბრა, სადაც 2013 წლიდან დღემდე 25-მდე პირის დაკავება დაფიქსირდა. სოფლებში გავლებულია მავთულხვართები და დადგმულია ბანერები, რის შედეგადაც მიწები ოკუპირებულ ტერიტორიაზე აღმოჩნდა. 2017 წელს საოკუპაციო ხაზმა 700 მეტრით გადმოიწია და სოფლების მოსახლეობამ კიდევ ჰექტრობით მიწა დაკარგეს. მნიშვნელოვანია მაქსიმალურად მოკლე ვადაში სოფლებს მიეწოდოს სასმელად ვარგისი წყალი და მოწესრიგდეს სარწყავი სისტემები. მაღალია ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთისას დაკავებულ პირთა რაოდენობა. მნიშვნელოვანია აღნიშნული საკითხი კვლავ აქტიურად იდგეს საერთაშორისო ფორმატების განხილვის დღის წესრიგში, განაცხადა ნინო ლომჯარია. სახალხო დამცველმა გორის მუნიციპალიტეტის სოფელი ზირდა-ანტკარიც მოინახულა, რომელიც 2008 წლის ომის დროს სხვა სოფლებზე მეტად დაზიანდა. ომბუდსმენის აპარატის ინფორმაციით, სოფელში სახლების უმეტესობა საცხოვრებლად უვარგისია, მაგრამ დღემდე კომპენსაცია $15,000 მხოლოდ 3 ოჯახმა მიიღო, რომელთა სახლებიც მთლიანად იყო დამწვარი. დაზიანებული სახლებისა და მძიმე სოციალურ-ეკონომიკური პრობლემების გამო მოსახლეობის გარკვეული ნაწილი კვლავაც არ დაბრუნებულა საკუთარ სახლებში და ცხოვრებას გორის საბავშვო ბაღში განაგრძობენ. პოზიტიური ინფორმაციით განმაგრძობთ ქალების ნარატივს. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის ხელშეწყობითა და გამომცემლობის Edition Orient-ის მიერ გერმანულ ენაზე გამოიცემა სულხან საბა ორბელიანის სიბრძნეს იცრუისა ინფორმაციას წიგნის ეროვნული ცენტრი ავრცელებს. გერმანულ ენოვან თარგმანზე ჰაინც ფენრნიხმა იმუშავა. წიგნი ილუსტრირებულია ზურამ ჭედლიშვილის მიერ. სიბრძნეს იცრუისა სულხან საბა ორბელიანის პირველი ლიტერატურული ქმნილება, ვიცით, ის დაწერილია მე-17 საუკუნეში. კრებულში შესულია სულხან საბა ორბელიანის 150-ზე მეტი იგავარაკი. აღსანიშნავია ისიც, რომ 2018 წლის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე, რომელიც ოქტომბერში ტარდება, ვიცით, ქართული ლიტერატურა 188 გერმანულ ენოვანი თარგმანით წარდგება. გვეამაყება ეს სიახლე, განვიხილოთ აუცილებლად შედეგებსაც. შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო დრამატულმა თეატრმა მონაწილეობა მიიღო კვიპროსის ძველი ბერძნული დრამის ყოველწლიურ თეატრალურ ფესტივალში. თეატრმა მაყურებლებს სოფოკლეს ელექტრა წარუდგინა, ღონისძიება საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის 100 წლის თავს მიეწყნა. ორგანიზატორების გადაწყვეტილებით ნიქოზიაში გამართული სპექტაკლიდან შემოსული თანხა ათენთან გაჩენილი ხანძრის შედეგად დაშავებულ პირთა დასახმარებლად შექმნილ ფონდში გადაირიცხა. საქართველოს საელჩო თეატრალური ფესტივალის ერთ-ერთი ოფიციალური მხარდამჭერი იყო. აღსანიშნავია, რომ ათენში ხანძრით დაზარალებულთა დასახმარებლად ქართველი თვითნასწავლი მხატვრის სოფი მაჭავარიანის პერსონალური ნამუშევრების გამოფენა გაყიდვაც ეწყობა, რომელიც ათენის ქართულ სახლში 5 აგვისტომდე გაგრძელდება. საერთაშორისო მაგალითების გაზიარებით ვაგრძელებთ ნარატივს რამდენიმე წამში ტრადიციული რუბრიკის დასრულებისთანავე ამერიკული მედიცინა ამბის თხრობით დაგველოდებით.
Wall Street-ის ყველაზე გავლენიანი ქალი Google-ის თანამშრომელია. რუთ პორატი უდიდესი საძიებო კომპანიის ფინანსური დირექტორია, რომელიც იგივე თანამდებობაზე მანამდე საინვესტიციო ბანკ Morgan Stanley-ში მუშაობდა. კონკრეტულ ბანკში მან 28 წელი იმუშავა. Bloomberg-ი რუთ პორატს ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ქალბატონად ასახელებს Wall Street-ზე. რუთ პორატი დაბადებულია ებრაულ ოჯახში, მიღებული აქვს სტენფორდის ბაკალავრის ხარისხი საერთაშორისო ურთიერთობებში და ფლობს პენსილვანიის უნივერსიტეტის მაგისტრის ხარისხს. Google-ი დათანხმდა გადაიხადოს 70 მილიონი იმისთვის, რომ პორატს დაეტოვებინა Morgan Stanley და გადასულიყო Google-ის ფინანსური დირექტორის პოზიციაზე. როგორც კი რუთი დათანხმდა შემოთავაზებას, მან 5 მილიონი ამერიკული დოლარი ერთჯერადად მიიღო, პრემიის სახით და 25 მილიონი როგორც გრანტი მთელი წლის მანძილზე. პორატმა კომპენსაციის სახით სულ 40,3 მილიონი ამერიკული დოლარი მიიღო. გასულ წელს Google-მა რუთ პორატი დააწინაურა და დამატებით მიიღო 14 მილიონი ამერიკული დოლარი. ხელფასის სახით 717,211 და ფონდიდან 11,3 მილიონი. 2013 წელს რუთს ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ბარაკ ობამას მხრიდან ჰქონდა შემოთავაზება როგორც მომავალი მდივნის მოადგილე. თუმცა Bloomberg-ისა და New York Times-ის მიერ გავრცელდა ინფორმაცია, რომ პორატი დაუკავშირდა თეთრ სახლს და ოფიციალურად ითხოვა მისი სახელის მოხსნა განხილვის სიიდან. სულ საერთაშორისო გამოცდილება პერსონალიზებული მედიცინის განათლების ამაღლების კუთხით კიბოს რისკის ტესტების დანერგვა და საერთაშორისო შედეგიანი მაგალითების გაცნობა საქართველოში. ონკოლოგიური დიაგნოსტიკური ცენტრის Cellmax Life-ის სამედიცინო დირექტორი მანანა კვეზერელი ამერიკიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. უღრმესი მადლობა ქალბატონო მანანა დროის გამონახვისთვის და პირველ რიგში აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენ შესახებ და თქვენი კომპანიის შესახებ ამ მომწურავი ინფორმაცია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან სასიამოვნოა დილამშვიდობის. დიახ, მე გახლავართ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის კურსდამთავრებული, გავაგრძელე შემდგომი სწავლება სტენფორდის უნივერსიტეტში კალიფორნიაში და კლინიკურ პათოლოგიაში გავაკეთე რეზიდენტურა კალიფორნიის უნივერსიტეტში სან-ფრანცისკოში. ბოლო 3 წელია გახლავართ სამედიცინო დირექტორი გლობალური დიაგნოსტიკური ცენტრის ონკოლოგიის დარგში Cellmax Life, რომელიც მდებარეობს Silicon Valley-ზე. რაც შეეხება Silicon Valley-ზე მდებარე ლაბორატორია, ეს ემსახურება ძირითადად ჩრდილოეთ ამერიკის ქვეყნებს და ასევე ევროპის ქვეყნებს, ხოლო ტაიპეიში გვაქვს მეორე ლაბორატორია, ძირითადი ლაბორატორია ტაივანში, რომელიც ემსახურება აზიის ქვეყნებს. Cellmax-ის ლაბორატორია და საერთოდ კომპანია არის დამყარებული, როგორც თქვენ ბრძანეთ, პერსონალიზებული მედიცინის პრინციპზე, ონკოლოგიის დარგში და მიზანია ის, რომ ეს უმაღლესი ტექნოლოგიებით განხორციელებული სხვადასხვა ონკოლოგიური დიაგნოსტიკური და პრევენციული ტესტების გლობალიზაცია მოხდეს, ასე ვთქვათ, მისაწვდომი იყოს, ხელმისაწვდომი იყოს ყველა ქვეყნისთვის ეკონომიკური სტატუსის მიუხედავად. ზუსტად რა სახის ტესტებს თავაზობთ თქვენ მოსახლეობას და სწორედ რითი გამოირჩევით დიაგნოსტიკურ ბაზარზე, ეს არის საინტერესო. დიახ, რა თქმა უნდა. იმისაც რომ ცოტა მარტივად განსაზღვროთ, უბრალოდ განმარტოთ ეს ტესტები, რომელსაც Cellmax Life-ის თავაზობს მოსახლეობას, მინდა 1-2 სიტყვით ახსენო პერსონალიზებული მედიცინა წნებას მომცემთ. ეს არ არის ახალი ცნება, რა თქმა უნდა. წლების და დეკადების განმავლობაში ეს ცნება ძალიან გათავისებული იყო, თუნდაც სისხლის ტრანსფუზიების დროს, როდესაც ვახდენთ ჩვენ არა რანდომულ გადასხმებს ტრანსფუზიებს, არამედ ვახდენთ ტიპირებას. ასევე ძალიან მარტივი ანალოგი შემიძლია მოგიყვანოთ სათვალის შერჩევა და არც ონკოლოგიური სფეროსთვის ყოფილა ეს პერსონალიზება, მენეჯმენტი, ანუ პაციენტის მენეჯმენტი ძალიან პერსონალიზებული თვალსაზრისით უცხო, არსებობს მაგალითად ზუზუს კიბოსის ერთ-ერთი სახეობა, რომელიც დეკადების განმავლობაში იმკურნება კონკრეტულად თარგეტული მედიკამენტით, რომელიც დღესაც გამოიყენება. ანუ მაგრამ იცით როგორ არის ეს გენომური გაშიფვრის შემდეგ, ადამიანის გენომი როდესაც გაიშიფრა, იმის ძალიან დიდი რაოდენობით ინფორმაცია მოგვეცა ჩვენ, ასევე ტექნოლოგიები ძალიან და განსაკუთრებით აქცენტი მინდა გავაკეთო მოცეკულურ სინცინურ უჯრედებზე, ასევე მომდევნო თაობის სეკვენირებაზე, რომელიც ხშირად მოიხსენიება როგორც NGS, ანუ next gen sequencing და ამ ტექნოლოგიების გამოყენებით და იმ ინფორმაციის გამოყენებით, რომელიც ჩვენ მოგვცა ადამიანის გენომის გაშიფრამ, ძალიან ადვილად შეგვიძლია უკვე სიმსივნების გენოტიპირება, მუტაციების შესწავლა, ასევე თარგეტული მედიკამენტების მოძებნა, რომელიც იმ კონკრეტული პაციენტის კონკრეტულ სიმსივნეს შეესაბამება უფრო მეტად, უფრო უკეთესად ეფექტური იქნება, ასე ვთქვათ, უფრო ადეკვატური იქნება. ასევე გარდა ამისა, რა თქმა უნდა, რისკის განსაზღვრავასაც არსებითი მნიშვნელობა აქვს, ისე როგორც ჯანსაღ პოპულაციაში, ასევე დაავადებულ პოპულაციაშიც და ამას მნიშვნელობა აქვს თუნდაც იგივე პრევენციის პერსონალიზებისთვის. ეს პრევენციის
აბსოლუტურად. როგორ აპირებს სელმაქსი საქართველოში შემოსვლას და ტესტების დანერგვას? ეს მიმართულება განსაკუთრებით საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის. ცხადია. და რა ვადებში? კი ბატონო. ამჟამად სელმაქსი აწარმოებს მოლაპარაკებებს საქართველოში არსებულ ლაბორატორიებთან. ჩვენი პრიორიტეტები არის, რომ ლაბორატორია უნდა იყოს აკრედიტირებული და სერტიფიცირებული და პასუხობდეს შესაბამის სტანდარტებს და ალბათ აგვისტოს ბოლომდე გადაწყდება ის, რომელი ლაბორატორია გახდება ჩვენი პარტნიორი. ეს ლაბორატორია იქნება უფლებამოსილი, რომ მიიღოს წინჯები ნებისმიერი ექიმისგან, ნებისმიერი მოსახლესგან, ნებისმიერი მოქალაქისგან და ეს წინჯები შემდეგ გამოიგზავნება ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც მოხდება ამ წინჯების ანალიზი next gen sequencing-ის საშუალებით სხვადასხვა ტესტების. ხო, ძალიან საინტერესო პროცესია, რომელშიც ვიქნებით აქტიურად ჩართულები. ცხადია, როგორც ჩანს, თქვენ მრავალი პლატფორმა გაქვთ და მრავალი ტესტი ამ პლატფორმებზე დამყარებული. საქართველოში რომელი ტესტით აპირებთ დაწყებას, პირველი ნაბიჯები? ძალიან კარგი კითხვა. დიახ, მრავალი ტესტია და მრავალი პლატფორმა, როგორც მე ვახსენე, ეს ფაქტიურად ფარავს ეს ტესტები და პლატფორმები Selmax Life-ის მენიუში ფარავს თითქმის ყველაფერს, ეს დიაგნოსტიკიდან დაწყებული მონიტორები დამთავრებული და ასევე ჯანსაღ პოპულაციას, მაგრამ თქვენ როგორც თქვენ შეკითხვას მე პასუხი გაქვთ, შემოვალთ ალბათ ძირითადად რისკის ტესტით, ანუ კიბოს რისკის ტესტით. და რაში მდგომარეობს ეს კიბოს რისკის ტესტი? ეს არის პირველ რიგში მინდა ვახსენო, რომ ეს იქნება ხელმისაწვდომი ფინანსური პროცესებში და ამის პას ვერ მოგასწრით, მაგრამ ხელმისაწვდომი ამავდროულად იქნება ძალიან ინფორმატიული. ეს არის 99 გენზე დამყარებული NGS-ის ტესტი, რომელიც არის ასოცირებული 20-ზე მეტ კიბოს რისკთან. და ეს ტესტები არის ვალიდირებული ისევე როგორც სისხლზე, ასევე ნერვზე. რაკიღა ნერვზეს მოგროვება ძალიან მარტივია და შესაძლებელია თვითონ სახლის პირობებშიც კი ამიტომ ნერვზეს დავიწყოთ ჩვენ ამ შემთხვევაში. როგორც მოგახსენეთ, პარტნიორი ლაბორატორიაში გაიგზავნება ეს წინჯები და პარტნიორი ლაბორატორია გამოაგზავნებს შემდეგ ჩვენთან ამ ტესტებს. და რითი დაეხმარება სწორედ ეს არის, გავდენ მან ბოჯის ვიხდი გაწყვეტინებ, დაავადებულ პაციენტს რითი დაეხმარება სწორედ ეს ტესტები არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რა იქნება მთავარი ღირებულება ტესტების. დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით. ეს ტესტები საერთოდ გენეტიკური კიბოს რისკის ტესტი გათვლილი არის არა მხოლოდ დაავადებულ ადამიანზე, არამედ პირიქით ჯანსაღ ადამიანზე, რომელიც არის მაღალი რისკის ადამიანი. თვითონ მაღალი რისკის განსაზღვრა ეს ცოტა უფრო ვრცელი თემაა, მაგრამ აი ძალიან მარტივად მაგალითი რომ მოგიყვანოთ და უშუალოდ ადამიანი, რომელსაც აქვს კიბოს ისტორია ოჯახის, ანუ რამდენიმე თაობა არის დაავადებული კიბოთი, ან კიდევ ერთი და იგივე თაობაში 2-ზე მეტი ადამიანი დაავადებული კიბოთი, მაგალითად ქალი, რომელსაც აქვს დედა და დაავადებული ძუძვის და საკვირველთმოქმედის კიბოთის განსაზღვრა ეს შეიძლება იყოს მაღალი რისკის და ეს იქნება ძალიან ისეთი ოპტიმალური კანდიდატი ამ ტესტისთვის. და რაში დაგვეხმარება მართალია, ეს ტესტი არ არის ეზოთერული ტესტი, როგორც რამდენიმე წლის წინ ეკითხეთ, ეს არის პირიქით არის ესეთი ტესტი, რომელიც ძალიან პრაქტიკულია და შესაძლებელია პრევენცია, პერსონალიზება პრევენციის. აი მაგალითისათვის დაუშვათ ეს ადამიანი ანჯელინა ჯოლის ეთერით უნდათ. გეტყვით ამაზეც. რა შეიძლება რომ მოხდეს? დაუშვათ თუ სკრინინგი იწყება ძუძვის კიბოსი დაახლოებით 50 წლიდან, მაგრამ ადამიანი არის მატარებელი რაღაცა მუტაციის, რომელიც ხანდახურია. მაშინ მისი პრევენცია სხვანაირად მოხდება. მაშინ შესაძლებელია მისი პერსონალიზება, ანუ სანამ 50 წლის გახდეთ, მანამდე დაიწყება, რა თქმა უნდა, ძალიან ადრე დაიწყება მისი სკრინინგი, ინტერვალებით შეიცვლება. თუ კი წელიწადში ერთხელ არის ნორმა, მაშინ შეიძლება გაიზარდოს შემცირდეს ინტერვალით, რა თქმა უნდა. ანჯელინა ჯოლის ეფექტი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე, რა თქმა უნდა, ანჯელინა ჯოლი იყო თვითონ მაღალი რისკის ინდივიდი, რომელსაც აღმოაჩნდა ეს ბრაკა მუტაცია და მან გაიარა ფაქტურად ძალიან რადიკალური ქირურგიული ჩარევა, ბილატერალური მასტექტომია და ოპერექტომია. შეიძლება ეს ასეთი მიდგომა ყველასთვის მისაღები არ იყოს, მაგრამ გაიდლაინების მიხედვით, ნაციონალური კიბოს გაიდლაინების მიხედვით ეს ოპტიმალურია. მაგრამ შეიძლება ზოგმა არ მიიღოს ეს, რა თქმა უნდა, ეს როგორც რადიკალური ჩარევა, მაგრამ არსებობს სხვა მეთოდებიც, დაუშვათ როგორც ინტერვალების შემცირება, სკრინინგის ადრე დაწყება და ასე შემდეგ. რაც შეეხება ეს არადაავადებულ ადამიანებზე საუბარი ამ შემთხვევაში, მხოლოდ მაღალი რისკის არადაავადებულ ადამიანებზე. რაც შეეხება დაავადებულ ადამიანებს, მათთვისაც არსებითი მნიშვნელობა აქვს, განსაკუთრებით ზოგიერთ შემთხვევაში, დაუშვათ საკვერცხის კიბოს
ყოველ შემთხვევაში თვითონ გაიდლაინების მიხედვით არსებობს რამდენიმე მედიკამენტი, რომელიც განისაზღვრება და ეფექტური იქნება ამ მუტაციების არსებობის ან არარსებობის შემთხვევაში. ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამაა და ღონისძიებები, რომელსაც ველოდებით, ნამდვილად საინტერესო და როგორც ჩანს შედეგიანი. სელმაქსი დიდი რაოდენობით ატარებს კლინიკურ კვლევებს შეერთებულ შტატებში ისეთ ინსტიტუტებთან კოლაბორაციაში, როგორიცაა სტენფორდი, ჯონს ჰოპკინზი, ასევე UCSD. აპირებთ საქართველოში მსგავსი აკადემიური კოლაბორაციების ჩამოყალიბებას გავდონა მანან ამ საინტერესო პროექტების ფონზე. ძალიან საინტერესო კითხვა. სელმაქსი ძალიან დაინტერესებულია საერთოდ აკადემიური კოლაბორაციებით. ამჟამად ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტთან, კერძოდ ბატონ ზურაბ ბადაჩპურიასთან. ჩართულები ვიქნებით ექიმის მომდენო განათლებაში, ეგრეთ წოდებულ CME კურსებში, რომელიც ძირითადად ემსახურება პერსონალიზებულ მედიცინას და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ კლინიკურ კვლევებშიც ჩავერთვებით. უღმესი მადლობა. გავდონა მანანა გელოდებით საქართველოში ამ მეტად მნიშვნელოვანი შედეგიანი პროექტებით ჩვენ არაერთხელ გვექნება ცხადია შედეგებზე საუბარი და საინტერესო მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელების პროცესზე. მადლობა ჩართვისთვის და თქვენი დროისთვის. მადლობას გიხდით. მანანა კვეზერელი, Cellmax Life-ის სამედიცინო დირექტორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი ამერიკის შეერთებული შტატებიდან ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო აქცენტებით, რომელსაც დროდადრო აუცილებლად მოვიკითხოთ. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ გუნდებით უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოდეთ. რეკლამის შემდეგ უცხოეთში განვითარებულ მოვლენებზე გავამახვილოთ ყურადღება, როგორც უკვე გადაცემის საწყისში აღვნიშნეთ. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი საკუთარ შვებულებას შეამცირებს, რათა საფრანგეთის პრეზიდენტს შეხვდეს და მას Brexit-თან დაკავშირებით პოზიციის შემსუბუქებაზე ესაუბროს. გავრცელებული ინფორმაციით, ტერეზა მეი შვებულებას იტალიაში ატარებს და ახლა საფრანგეთში ჩასვლას გეგმავს მაკრონთან საუბრის. ერთ-ერთი მთავარი თემა Brexit-ის შემდეგ საფრანგეთთან უსაფრთხოების საკითხებში თანამშრომლობაც იქნება. გავრცელებული ინფორმაციით, მეი და მაკრონი ერთმანეთს პარასკევს საფრანგეთის პრეზიდენტების საზაფხულო რეზიდენციაში შეხვდებიან. არგენტინელმა მოსამართლემ კლაუდიო ბონადიომ ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტი და სენატორი კრისტინა ფერნანდეს დე კირშნერი ქრთამის აღების შესახებ საქმეზე ეჭვმიტანილი სტატუსით დაკითხვაზე დაიბარა. ექს-პრეზიდენტი დაკითხვაზე საზამართლოში 13 აგვისტოს უნდა გამოცხადდეს. პოლიციამ ამავე საქმეზე 11 პირი დააკავა. ესეც უნდა აღინიშნოს, გამოძიება გასული წლის ნოემბერში დაიწყო. გვახსოვს, მას შემდეგ რაც დაგეგმარების ყოფილი მინისტრის მოადგილის ოსკარ სენტადოს მეუღლემ პოლიციას განუცხადა, რომ დაინახა როგორ გადაჰქონდა მის მეუღლეს ფულით სავსე ჩანთები. გამოძიების მტკიცებით ეს ფული სამშენებლო და ენერგეტიკული კომპანიებისგან ქრთამის სახით არის მიღებული. ამჟამად კრისტინა ფერნანდეს დე კირშნერი რამდენიმე სისხლის სამართლის საქმეში ფიგურირებს. მას ბრალად ედება საბიუჯეტო სახსრების გატაცების მიზნით დანაშაულებრივ შეთქმულებაში მონაწილეობა, არგენტინის ცენტრალურ ბანკში განხორციელებულ მაქინაციებთან დაკავშირი და ტერაქტის გამოძიებისათვის ხელის შეშლა. კომპანია Facebook-მა Instagram-სა და Facebook-ში 32 ანგარიში აღმოაჩინა, რომლებიც ამერიკის ლევანდელ არჩევნებში ჩარევის კამპანიაში მონაწილეობენ. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ამის შესახებ The New York Times-ი სამწყაროზე დაყრდნობით წერს, როგორც წარსულში მსგავსი კომპანიისას ამ შემთხვევაშიც ეს გვერდები ამერიკულ საზოგადოებაში უთანხმოებას თესავს. წყაროები ამ კამპანიაშიც არ გამორიცხავენ რუსულ კვალს, ოფიციალურად კი Facebook-მა 32 ანგარიშის გაუქმების შესახებ განაცხადა, რომლებიც შემჩნეულნი არიან კოორდინირებულ არაუთენტურ ქმედებებში. შეგახსენებთ, რომ 2018 წლის ნოემბერში ამერიკის შეერთებულ შტატებში კონგრესის შუალედური არჩევნებია დაგეგმილი და სწორედ ამას ეხება ეს მითქმა-მოთქმა და არაერთის გავიარეთ პრინციპში ეს თემა. Facebook-მა და Instagram-მა ახალი ფუნქცია დაამატეს ამასობაში. ამიერიდან მომხმარებელ სოციალში გატარებული დროის განსაზღვრა შეუძლია, სიახლის მეშვეობით მომხმარებელი მის ყოველდღიურ აქტივობას განსაზღვრავს. კომპანიებმა ამ ფუნქციის დამატება მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც საზოგადოების დიდმა ნაწილმა შეშფოთება გამოხატა, რომ ადამიანები სოციალში დიდ დროს ატარებდნენ. ნამდვილად ასეა, სიახლეთ ყველა მომხმარებელი მომდევნო რამდენიმე კვირის განმავლობაში ისარგებლებს. განახლების შესახებ კი ცნობილი ჯერ კიდევ გასულ თვეს გახდა და მნიშვნელოვანი წამოწყება ვფიქრობ ბევრისთვის სასარგებლო გამოგონება. ამერიკული ტექნოლოგიური კომპანია Google გამომცემლებთან აქტიურად თანამშრომლობს, რათა ჟურნალისტური ნამუშევრები საძიებო ველში ხილვადი და ადვილად ხელმისაწვდომი იყოს. ინფორმაციას კომპანიის მიერ გამოქვეყნებულ ბლოგში ვკითხულობ, ტექნოლოგიების ერაში მედია საშუალებების ზრდასთან ერთად Google კონკრეტულ ნაბიჯებს დგამს და გამომცემლებს მათი ნამუშევრების წინ წამოწევაში ეხმარება. როგორც გამოცემა წერს, მხოლოდ სათაურით რთულია მიხვდეთ, რაზე წერს ესა თუ ის მედია საშუალება. სწორედ ამიტომ მედია ორგანიზაციებს სტატიის გამოქვეყნებამდე ექნებათ საშუალება მიუთითონ თუ რა იქნება კონკრეტულ საძიებო სიტყვასთან შეფარდებით მართებული ინფორმაცია, რომელიც საძიებო ველში დამატებით დაფაზე უნდა გამოჩნდეს. და საინტერესო მაგალითების გაზიარებას ვიწყებთ რამდენიმე წამში სტუმრების ბლოგში დაგველოდეთ.
სინდი შერმანი ჯენიუს გრანტის მფლობელი ამერიკელი ფოტოგრაფი და რეჟისორია, რომელიც საზოგადოებამ მისი კონცეპტუალური პორტრეტებით გაიცნო. დაიბადა 1954 წლის 19 იანვარს ნიუ-ჯერსიში. 1972 წელს ჩააბარა ვიზუალური ხელოვნების დეპარტამენტში ბუფალოს სახელმწიფო კოლეჯში. თუმცა ამ სფეროში ტექნიკური შეზღუდვების გამო შერმანმა ფაკულტეტის შეცვალა და კოლეჯში ფოტოგრაფიის სწავლა შეუდგა. შერმანის კარიერა ასევე დაკავშირებულია მოდასთან. 1983 წელს მოდის დიზაინერ დენი ბენსონთან ერთად მუშაობდა სარეკლამო დიზაინზე. იღებდა ამერიკულ ჟურნალ Harper's Bazaar-ისთვის, ხოლო 1994 წელს წარმოადგინა გაზაფხულის ზაფხულის კოლექცია რეი კავაკუბოსთან ერთად. შერმანი ჩართული იყო ფემინისტურ აქტივობებში, თუმცა არასდროს უწოდებდა საკუთარ თავს ფემინისტს. 2016 წლისთვის გამოფენით ცხოვრების იმიტაცია წარმოაჩინა ქალებზე დამკვიდრებული სტერეოტიპები, რითაც ხაზი გაუსვა თანამედროვე კულტურაში არსებულ გენდერულ როლებს. 2010 წლისთვის შერმანის თითქმის 6 ფუტის სიმაღლის ფოტოილუსტრაცია, რომელზეც თავად მხატვარი იყო გამოსახული, $2.7 მილიონ, ხოლო 2011 წელს მისი usახელო ფოტო ქრისტის აუქციონზე $3.99 მილიონ გაიყიდა. White Walls-ის მიხედვით სინდი შერმანი ყველაზე მდიდარ არტისტებს შორის 35 მილიონი ამერიკული დოლარით მესამე ადგილზეა. თანამედროვე ტექნოლოგიების ინტერესით და სფეროში სამაგალითო მიღწევებით შექმნილი წარმატებული პროფესიული გზა, რომელიც საერთაშორისო მასშტაბებზე ვრცელდება. შედეგიანი სტარტაპები და მსოფლიო კომპანიების თანამშრომლობა ჩვენი რესპონდენტის გარშემო ერთიანდება. მამოტივირებელი და მასტიმულირებელი ამბის თხრობით პროგრამული ინჟინერი და ანტერპრენერი ანა რობაქიძე ნარატივით. ხუთშაბათს მოგესალმებით ანა. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის ამ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში. ამერიკის დროით ახლა ღამემშვიდობის უნდა გისურვოთ, თუმცა ახლა ერთად უნდა გამოფხიზლდეთ და როგორმე შევეგუოთ ქართულ დროს. მადლობა იმისთვის, რომ დღეს ჩვენთან ხართ. დიდი ხანია გვინდა თქვენთან დაკავშირება, ცხადია, მაგრამ როგორც კი საქართველოში ჩამობრძანდით, ვითელხეთ დრო და გაცლობის საშუალებაც მოგვეცა. ქალთა ორგანიზაციებში ბევრი აქტივობა გიფიქსირდებათ უამრავ აქტივობასთან ერთად, თუმცა ქალების ნარატივის გათვალისწინებით სწორედ ამ აქტივობით დავიწყეთ. რა მიმართულებით მუშაობთ და ვრცელდება თუ არა თქვენი ჩართულობა სწორედ ქალების მიმართულებით საქართველოსაც? დიახ, ამერიკაში წავედი თუ არა, უნივერსიტეტში დავაარსე ქალთა ინჟინერიის ორგანიზაცია და მან ვიყავი ძალიან აქტიური, პრეზიდენტი ვიყავი 2 წლის განმავლობაში და მან სხვა ღონისძიებებს ქმნიდით, ვეხმარებოდით თვითონ სკოლის მოსწავლეებს და მოხსნიდით როგორია იყო ქალი ინჟინერი ახალგაზრდა გოგოებს და ინტერესიც დიდი იყო, როგორც ინტერესიც იყო, ანუ ჩვენ შევეცადეთ, რომ უფრო რაღაც ახალისო ღონისძიებებით, რომ გვაჩვენებინა რამდენად საინტერესოა ინჟინერია, რომ ქალსაც შეუძლია იყოს ინჟინერი. არის თუ არა სახალისო ღონისძიებების ნაკლებობა და სწორედ ამიტომ ინტერესის ნაკლებობა ქალებში ინჟინერიის კუთხით თქვენ გადმოსახედით. დიახ, შეიძლება ითქვა საქართველოშიც და ამერიკაშიც ეგ პრობლემა არის, თუმცა საქართველოშიც ხედავ, რომ უფრო მეტი ღონისძიებები ტარდება, თუნდაც women tech maker-ები რო არის, სადაც ბანაკი არის და ახალგაზრდა გოგოებს იწვევენ. ზუსტად ამერიკაშიც მაგდაგვარი პროგრამები ტარდება და ცდილობენ, რომ უფრო არა მხოლოდ გოგოებს, არამედ ბიჭებსაც რო აჩვენონ ინჟინერია, რომ საინტერესო სფეროა. და ეს ხდება სწორედ საინტერესო ღონისძიებებით, რომელიც უნდა დაინერგოს საქართველოში. ამ კუთხითაც უნდა ვიმუშაოთ. ქალი ტექნოლოგიებში როგორია საერთაშორისო მაჩვენებელი, ესე ცალსახად რო ვთქვა. მაინც დაბალი მაჩვენებელია? დიახ, დაბალი მაჩვენებელია თუნდაც ამერიკაშიც და საქართველოშიც. მაგალითად კომპანიაში სადაც მუშაობ ახლა, თავიდან რო დავიწყე, პირველი ქალი ინჟინერი ვიყავი. და ვიცი რომ საქართველოშიც მაგდაგვარი სიტუაცია, სკოლებშიც მე რო სკოლაში სწავლობდი, მაგ დროს ცოტა ცუდი სტერეოტიპი იყო, რომ მაგალითად ბიჭი უფრო ნიჭიერია და ასეთი სტერეოტიპები დღესაც ხდება და სწორედ ამ სტერეოტიპების დამსხვრევით ვართ დაკავებულები. დიახ, მაგრამ ხედავ რომ უკვე ეს სტერეოტიპი ინგრევა და ხედავ ძალიან ბევრ ქართულ გოგოებს წარმატებულს ამერიკაშიც და საქართველოშიც, რომელიც ძალიან დიდ ორგანიზაციებთან ერთად მუშაობენ, როგორიცაა Google და ვიცი რომ დაგიხილავს ჩვენც აქ. და ამიტომაც ის რომ ეს სტერეოტიპი ინგრევა, თუმცა ჯერ კიდევ ბევრი გზა არის გასასვლელი, რომ მაინც უფრო მეტი და მთავარ გამოწვევად რას ხედავთ თქვენ საქართველოში იმისთვის რომ კიდევ უფრო ბევრი აქტიური ნაბიჯი გადაიდგას? უფრო მეტი ღონისძიებები უნდა იყვნენ, უნდა იყოს სკოლებში უნდა იყოს შესწავლა პროგრამირების, ყველა ჩემი აზრით ყველა სკოლაში უნდა იყოს რამე საინტერესოდ მიწოდებული ბავშვებისთვის, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც თქვენ იყავით ერთადერთი ქალი ინჟინერი კომპანიაში, როგორ შექმნან თანამშრომლები და როგორი მაგალითი მიეცით სხვა ქალბატონებს? გააქტიურდნენ თუ არა ინჟინერიის
კუთხით თქვენს კომპანიაში ქალები. დიახ, თავიდან რო დავიწყე, ვერც სინამდვილე რო გითხრათ, ვერც შევამჩნიე, იმიტომ რომ უნივერსიტეტში მიჩვეული ვიყავი, რომ აგრეთვე ირგვლივ ჩემს ირგვლივ ყველა მამაკაცები იყვნენ და ვერც შევამჩნიე, უცბად რომ მხოლოდ ერთადერთი გოგო ვიყავ. ჩვეულად მიიღე. ჩვეული ვითარება დაგხვდათ იქაც კი ბატონო. მე რო უბრალოდ მითხრა, რომ არასდროს არ მიმუშავია ქალთა ინჟინერთან, ეგ პირველი არისო და მაგის მერე უფრო დაკვირვებული ვიყავი, რას ვლაპარაკობდი, როგორ ვიქცეოდი, რომ ყოველთვის ყოველთვის მაგალითად ყოფილიყავი და ეხლა უკვე სხვა ინჟინერებიც ყავთ ქალები და მე მგონი უფრო აქტიობასაც ხედავთ. მეც ვცდილობ რომ ხო უნივერსიტეტში წავიდე და უთხრა ესეთი კომპანია არსებობს, ვეძებთ ქალ ინჟინერებს და მე ვცდილობ რომ უფრო როგორც ელჩი ვიყო ჩემი კომპანიის და თქვენმა სტრატეგიამ გაამართლა, რაც მთავარია, ნამდვილად შეინიშნება შედეგი ძალიან მოკლე ხანში. Facebook-ი, Adobe, Snapchat-ი, Apple News-ი, კომპანიები, რომლებთანაც გიწევთ მუშაობა დღეს და ჩამონათვალე კიდევ ვრცელია, პრინციპში, მაგრამ მოგვეცემა ამაზე საუბრის საშუალება, როგორია მუშაობის ტემპი თქვენთვის იმის გათვალისწინებით, რომ სამსახურის შემდეგ, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნო, ბევრ მნიშვნელოვან აქტივობას ახერხებთ მიუხედავად ძალიან მძიმე და დატვირთული სამუშაო დღისა. დიახ, ყოველდღიურად მიწევს დიდ კორპორაციებთან ერთად მუშაობა, როგორიც არის Facebook-ი, Snapchat-ი, Apple News-ი და ეს ყოველდღიურად 9-დან 5-მდე ესე დატვირთული ვარ, მუშაობ სხვა პროექტებზე და სამსახურის მერე უკვე ჩემი ცალკე პროექტები მაქვს, მაგალითად მე და ჩემო მეგობარმა შევქმნით მიწისძვრის ახალი მოწყობილობა და ეხლა მაგაზე კვლევებს ვატარებ. რას გულისხმობს მიწისძვრის ძალიან მნიშვნელოვანი მოწყობილობა, მე როგორც ვიცი, ძალიან მნიშვნელოვან ღირებულებებს მინდა რომ სწორედ გამომგონებლისგან გავიგო ეს ბენეფიტები. ამ მოწყობილობით შეუძლიათ ყველა მომხმარებელს სახში გაზომონ მიწისძვრა, ან როდესაც მიწისძვრა ხდება. გველოდება. დიახ, და ეს უფრო სწორად აჩვენებს, ვიდრე მაგალითად სახელმწიფოს მიერ წარმოდგენილი მონაცემები. კვლევების მიხედვით ამას ხედავთ დღეს უკვე. ჯერ კიდევ ბევრი კვლევა არის ჩასატარებელი, მაგრამ ჯერჯერობით უკვე პოზიტიური პასუხი შედეგი გვაქვს. და როგორ ხდება სახელმწიფო ამ გამოგონებას? ჯერჯერობით სახელმწიფო ამაზე დიდად არ იცის, მაგრამ მე ვაპირებთ ჩინეთშიც და ამერიკაშიც განცხადებაზე შევიტანოთ სხვა და შემდეგ შედეგი აუცილებლად უნდა მოვიკითხოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ უკეთესი შედეგები აქვს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოგონება მსოფლიოსთვის, ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებით და ფაქტობრივად როგორც ყოველთვის ხართ ჩართული საქველმოქმედო მიმართულებებით და ესეც სწორედ საქველმოქმედო მიმართულებას შეგვიძლია მივაწეროთ თქვენი გამოგონება, რომელიც ეხმარება ხალხს. ეს არის თქვენი ხასიათის კიდევ ერთი ბენეფიტი, რომელსაც ყველა ხედავს დარწმუნებული ვარ იმ არაჩვეულებრივ პოზიტივს, რომლითაც ასხივებთ დღეს სტუდიას. საქველმოქმედო პროექტები ვახსენეთ. კიდევ რა სახის საქველმოქმედო პროექტებში ხართ ჩართული გარდა ქალთა ორგანიზაციებისა, რომელიც თავიდანვე ახსენეთ სწორედ სტუდენტობის პერიოდშიც? გარდა ქალთა ინჟინერის ორგანიზაციების გარდა კიდე ქალთა უფლებების სხვა ორგანიზაციებთან ერთად მუშაობ. საქართველოშიც და ამერიკაშიც და საქართველოშიც ვცდილობ რომ აქტიური ვიყო და ეხლა აგრეთვე აფრიკაში მივდივარ ოქტომბერში, ზამბიაში და ზიმბაბვეში, რომ ქალებს განათლების მიერ უფრო მეტი ხელმისაწვდომობა ქონდეთ და ანუ ვცდილობ რომ ყველა ქვეყანაში არა, მაგრამ საქართველოს და ამერიკის გარეთაც გავიდე და ახალგაზრდა გოგოებს დავეხმარო. გაფრთხილებულები არიან უკვე ზამბიაში და პროექტებიც უკვე დაგეგმილი. რა სახის პროექტებით იწყებთ სწორედ ღონისძიებები, რომელსაც დარწმუნებული ვარ ისევე ლამაზად მიაწევთ, როგორც დანარჩენ მნიშვნელოვან მიმართულებებს თქვენს პროფესიულ გზაზე. სხვა პროექტებია, ჯერ ვიწყებთ, რომ განათლება უფრო ხელმისაწვდომი იყოს მაგათთვის, აგრეთვე ვცდილობთ, რომ მეცნიერებასთან რაღაცნაირი შეხება ქონდეთ, თუმცა ყველა ქვეყანაში შესაძლებელი არ არის, მაგალითად ზამბიაში და ზიმბაბვეში ჯერ კიდე შორი გზა არის გასასვლელი სამამდე მეცნიერებამდე ან ტექნოლოგიამდე მივა, მაგრამ ვცდილობთ ეს ნელ-ნელა შევიტანოთ სხვა პროექტები და თქვენ ფიქრობთ, რომ ეს პროექტი ხანგრძლივი იქნება? დიახ, ხანგრძლივი იქნება. მეცნიერებამდეც მიხვალთ, რაც მთავარია. ეს რამოდენიმე თვე არ იქნება ეს პროექტი, იქნება წლეობით და ვიმედოვნებ რამოდენიმე წელიწადში ნახავთ შედეგს. ხანგრძლივობა როგორ შეეხება საქართველოსთან დაკავშირებულ პროექტებს უკვე? ჩვენთვის საინტერესო ცოდნის რეალიზება საქართველოში ანას მიერ. დიახ, საქართველოშიც ბევრი პროექტები ტარდება, როგორც არის Women Tech Maker-ები და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო ხედავ მაგალითად სტარტაპებიც ბევრი წამოწყება არის, უნივერსიტეტშიც ბევრი აქტივობა, თუნდაც Google Developers გრუპები რო არის უნივერსიტეტებში და ხედავ მაგალითად ბევრ სხვა
სხვა კონფერენციებზე რომ მივდივარ, ხედავ ქართველებსაც და ყოველთვის მიხარია. ახლა ხანს ვიყავი Google-ის კონფერენციაზე და რამოდენიმე ქართველი ვნახე, ძალიან გამიხარდა. გაუზიარეთ ერთმანეთს წარმატება. გაუზიარეთ ერთმანეთს და ყოველს ისე არა მხოლოდ ვინც იქ ცხოვრობს ქართველები, არამედ საქართველოსდანაც იყვნენ ჩამოსულები და ეგ რა თქმა უნდა მამოტივირებელია და კიდევ უფრო მეტად მასტიმულირებელი ხადია. მე ვიცი რომ ანას ძალიან ბევრი საინტერესო გეგმა აქვს ჩვენ ეთერს გარეთ ვისაუბრეთ წარმატების არსზე, მისთვის წარმატება არსი ახსაქმელი არ არის, პირობითია ვიცით ცხადია, თუმცა ძალიან საინტერესოა რა არის მთავარი მიზანი თქვენთვის ასეთ პატარა ასაკში, როდესაც ამდენ მნიშვნელოვან კომპანიას გამოვივლი და უკვე შენი გამოგონებაც გაქვს, რომელიც მსოფლიოს ჭირდება. მომავალში მინდა რომ სწავლა განვაგრძო, განსაკუთრებით ხელოვნური ინტელექტის და რობოტიკის განხრით, აგრეთვე მინდა რომ ბიზნეს მხრიდანაც განათლება მივიღო, როდესაც ჩემი სტარტაპი წამოვიწყე, მივხვდი რომ რამდენად ჭირდება აგრეთვე ბიზნეს განათლება, არა მხოლოდ ინჟინერიის განათლება და მე მომავალში მინდა ეს განათლება გამოვიყენო არა მხოლოდ ამერიკაში და საქართველოშიც პროექტები და იდეები ბევრი მაქვს. თავარია ეხლა განათლება უფრო მეტი დამატებით მივიღო და საბოლოოდ განხორციელდეს ეს პროექტები. პროექტებს ჯერჯერობით არ ვამხელთ საიდუმლო. არა, ჯერჯერობით არა. განათლება ახსენეთ, საერთაშორისო განათლება გაქვთ მიღებული, რამდენად აუცილებელია საერთაშორისო განათლება და კომუნიკაციების გამყარებისთვის რამდენად ღირებულია. ჩემი აზრით მაგალითად საქართველოში სკოლაში თუნდაც რაც ვისწავლე, საკმაოდ გამომადგა ამერიკაში და ვიტყვი რომ მხოლოდ განსხვავება ამერიკაში და საქართველოში განათლებაზე თუნდაც ის იყო, რომ მეგობრები მყავდა საერთაშორისო ქვეყნებიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან, ან თუნდაც რესურსები რაც მქონდა, რომ მქონდა საშუალება სტაჟირება გამეარა მაგალითად Google-ში ან სხვადასხვა პროექტებზე მემუშავა Microsoft-თან და სხვა დიდ ორგანიზაციებთან. ჩემი აზრით ეს მხოლოდ ერთ-ერთი განსხვავება, რაც საქართველოს და ამერიკის შორის. თუმცა ვხედავ, რომ სხვადასხვა ორგანიზაციები ცდილობენ, რომ საქართველოსშიც და სხვა ქვეყნებშიც აქტიურები იყვნენ და ჩემი აზრით სტუდენტებიც თვითონ წამოიწყებენ პროექტებს. დარწმუნებული ვარ, რომ ის რაც ამერიკაში ღებულობენ რესურსებს, საქართველოში შესაძლებელი იქნება მომავალში. ამიტომ უბრალოდ გააქტიურება და მიზნის დასახვა და მიღწევა მნიშვნელოვანი. როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივი ენერგეტიკით საინტერესო რჩევა მოგვაწოდა. ანამ თავისუფალი დრო როდის გაქვთ? ან თუ გაქვთ როდის რას ახერხებთ თქვენი თუნდაც ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის ან განტვირთვისთვის, რომელიც დამტვირთულ სამუშაო გრაფიკს მოსდევს და აუცილებელია. თავისუფალი დრო მე მგონი თითქმის არ მაქვს. ამიტომ ვიკითხე. ყოველთვის რომ რამე ახალი პროექტი წამოვიწყო, ან რამე ახალი ვისწავლო. თავისუფალ დროს ყოველთვის ვცდილობთ რომ იმუშაოთ ისე. ანუ ახალი რამე შევისწავლო, განსაკუთრებით როდესაც ამერიკაში ვარ და მაინც სტუდენტურ ვიზაზე ვარ, ვცდილობ ამ დროის განმავლობაში რაც შეიძლება მეტი ვისწავლო და მეტ ღონისძიებებზე წავიდე, მეტ უფრო კონფერენციებზე წავიდე და უფრო მეტი გამოცდილება მივიღო. რადგან მომავალში არ იცი სად მოხვდები, რა რესურსები გექნება, ამიტომაც ყველაფერი რაც კი შეიძლება ეხა ამას ვიყენებ. ეს არის სამაგალითო ნამდვილად უღრმესი მადლობა ცოდნის გაზიარებისთვის, იმ мотиваციის გადმოცემისთვის, რომელიც ნამდვილად აისახება ჩვენს მაყურებელს, ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი. გადაცემის მგონი ერთად მოვახერხეთ გამოფხიზლება თითქმის საათებში. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის და საქართველოს დრო ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან და სულ რაღაც რამდენიმე დღე ჩამოვიდა ანა საქართველოში. ანა რობაქიძე, პროგრამული ინჟინერი და ანტრეპრენერი, ძალიან ბევრი საინტერესო რეგალიის მფლობელი, რეგალიების ზრდასაც პრინციპში ჩვენ ველოდებით უკვე სამომავლო გეგმებში, ამასაც აუცილებლად განვიხილავთ. ძალიან ბევრი საინტერესო მიზანი და შედეგიანი პროფესიული გზა, ამაშიც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით დროებით.